თოლად გილოცავ გამარჯვებას. ძალიან გამიხარდა მე პირადად, იმიტომ რომ მე ძალიან გულშემატკივრობ შენ კამადან, კახა არღულიასთან შენი ჯგუფ პირველი ვნახე მან. პირველივე რაუნდში აიღე და თუ ელოდებოდი რომ ეგრე მარტივად მოიგებდი? არ ველოდებოდი ძმაო ესეთ გამარჯვებას, მზად ვიყავი სამივე რაუნდისთვის, მაგრამ ყველაფერი ღმერთის ნება არის. მადლობა ყველაფრისთვის ღმერთს. შენ თქვი რომ დასვენება გინდა ცოტა. დაახლოებით თუ გაქვს აი გონებაში როდის დაბრუნდები რა? შემდეგი წლის დასაწყისში, პირველ მეორე თვეში რა დაახლოებით ესე. მე პირადად ძალიან მაგრად ველოდი. ხო, ეგ კიდე ნიშნავს თუ არა იმას, რომ გამაშიც იჩხუბებ და რკინაშიც იჩხუბებ რა. აი არ ვიცი როგორ დალაგდება ჩემი გეგმები, მაგრამ მაქსიმალურად ვეცდები რომ აქტიური ვიყო MMA-ში. ბერნაკს ვეცდები რომ ჩამოვშორდე ბოლომდე. მოკლედ დიდი მადლობა ძალიან შენ ამ ემოციებისთვის. მე კი ვიცოდი შენ ხელობს რაც შეეძლო, მე MMA-ში გიცნობდნენ გრეპლერად თორე. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა და გელოდები რკენაშიც გამაშიც ყველგან გულშემატკივრობ. გამოიწერეთ ყველამ. გაიხარე.